გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ფეკა ვაციკაძე გაუძღობა. რუსეთიდან ნაკლები მიგრანტის შემოსვლის და ფინანსების შემცირებული შემოდინების გამო შესაძლოა წელს საქართველოს ეკონომიკის ზრდა შენელდეს. 2024 წელს მცირედი აღმასვლა ამოსაოდნელი. ამ შესახებ აზიის განვითარების ბანკის ახალ ანგარიშია ნათქვამი. აზიის განვითარების ბანკი 2023 წელს საქართველოს ეკონომიკის 4.5%-იან ზრდას ელის, რაც 2024 წლისთვის 5%-ამდე დაჩქარდება. ADB-ს პროგნოზით 2022 წელს დაფიქსირებული 12%-იანი ინფლაციის 2023 წელს 6%-ამდე განახევრებამ, ხოლო მომდევნო წელს 8%-ამდე შემცირებაა მოსალოდნელი, რითაც ინფლაცია საქართველოს ეროვნული ბანკის 3%-იან მიზანს მიუახლოვდება. აღნიშნულის მიზეზი მკაცრი მონეტარული პოლიტიკა, შედარებით სუსტი საშინაო მოთხოვნა და გაუმჯობესებული მიწოდების ჯაჭვებია. 2023 წელს ინვესტიციების გაზრდა 5.5%-ით და 2024 წელს 3.5%-ით არის მოსალოდნელი. ბიუჯეტის დეფიციტი ADB-ს პროგნოზით 2023 წელს მშპ-ს 2.7%-ი, 2024 წელს კი 2.5%-ი იქნება. გასული წლის ორნიშნა ეკონომიკური ზრდის შემდეგ საქართველომ უფრო მდგრადი განვითარების გზები უნდა ეძებოს. პოზიციის გასამყარებლად ტურიზმსა და მომსახურების სფეროებში და მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებში პროგრესის შესანარჩუნებლად საქართველოსთვის მომგებიანი იქნებოდა განახლებადი ენერგიის წარმოების გაზრდა, ინოვაციების ხელშეწყობა და გარემოსდაცვითი სამოქმედო გეგმის განხორციელების დაჩქარება. შენებლობის ნებართვის მიღების მიზნით გამწვანების პროექტის წარდგენა მთელი ქვეყნის მასშტაბით სავალდებულო ხდება. ცვლილებები 2024 წლიდან გაცემულ სამშენებლო ნებართვებს შეეხება. გამონაკლის მხოლოდ ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლები წარმოადგენს. საქართველოს სივრცის და გეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებებს პარლამენტში დღეს მესამე მოსმენით მიიღებენ. შესაბამისი ბრიფინგი პარლამენტში დღეს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბითაძემ გამართა. როგორც ბითაძე ამბობს, ერთი წლის განმავლობაში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში შესაბამისი კანონქვემდებარე აქტები დამტკიცდება, რომლის მიხედვითაც ყოველი მუნიციპალიტეტისთვის საჭირო ხელმცენარეების ნუსხა შედგება და გადამზადდებიან თანამშრომლები, რომლებიც 2024 წლიდან კანონს აღასრულებენ. 2024 წლიდან გაცემული ყველა სამშენებლო ნებართვა მთელ საქართველოში და ყველა განაშენიანების რეგულირების გეგმა სავალდებულად უნდა მოიცავდეს გამწვანების პროექტს. აღნიშნული პროექტი თბილისში 2019 წლიდან მოქმედებს და დღეს უკვე სახეზეა ძალიან ბევრი გამწვანებული ახალი საცხოვრებელი კომპლექსი და ძალიან ბევრი ობიექტი, მათ შორის კვების ობიექტი, რომელიც მოწყობილია სწორედ იმ გამწვანების სტანდარტების მიხედვით, რომელიც კანონმდებლობით მხოლოდ თბილისისთვის იყო აქამდე დადგენილი. შესაბამისად, ცვლილებები კანონში ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ პირველი დავარეგულიროთ ქაოტური მშენებლობები მთელი საქართველოს მასშტაბით და იქ სადაც შესაძლებელია გამწვანების მოწყობა, მოეწყოს გამწვანება და მეორე შევქმნათ ახალი რეკრეაციული სივრცეები თითოეულ უბანში. ერთ საათში ანუკა ჯოხოძე შემოგვერთდება დეველოპერული ბიზნესის ახალი ვალდებულებების დეტალებით, რომლის დაცვაც თბილისის შემდეგ 2024 წლიდან სავალდებულო მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება. რეფორმა რკინიგზაში 2024 წლიდან რკინიგზით მგზავრთა გადაყვანა საქართველოს რკინიგზა აღარ დააფინანსებს. პარლამენტი უკვე განიხილავს რკინიგზო კოდექსში ცვლილებებს, რომლითაც იცვლება მგზავრთა გადაყვანის დაფინანსების სქემა. თუ დღეს ამ გზორო გადაყვანებს საქართველოს რკინიგზა სატვირთო გადაზიდვებიდან 50 მილიონი ლარით აფინანსებს, მომდევნო წლიდან თანხა სახელმწიფო ბიუჯეტი გაიღებს. 2024 წლიდან ძალაში შევა კომპენსაციის განგარიშების და ხელშეკრულებების გაფორმების წესი, შედეგად დაუკომპენსირდება სახელმწიფო სამგზავრო ოპერატორს თანხა. ასევე იცვლება საკანონმდებლო ბაზა, რაც ითვალისწინებს რკინიგზის სფეროს მარეგულირებელი უწყების შექმნას. დღეს სუბსიდირება ხდება გაზიდვებიდან მგზავრთა გადაყვანების. 2024 წლიდან შევა ძალაში უკვე მომსახურების კომპენსაციის გაანგარიშებისა და ხელშეკრულების გაფორმების წესი. გაფორმდება სწორედ ამ აღნიშნულ სააგენტოსთან და ის მიმართულებები, რომელიც იდენტიფიცირებული იქნება სახელმწიფოს მიერ, რომ სხვა გადაყვანების შესაბამისად დაუკომპენსირდება იმ სახელმწიფო სამგზავრო ოპერატორს. რეფორმის ფარგლებში დაფუძნდება ახალი უწყება, ეს არის სარკინიგზო ტრანსპორტის მარეგულირებელი უსაფრთხოების ორგანო და მეორე ინციდენტების და შემთხვევების მოკლევის ბიურო, რომელიც დღეს არსებობს და დაემატება ამ ბიუროს არსებული საზღვაო და საავების გარდა სარკინიგზო მიმართულებაც, სარკინიგზო კომპონენტიც.
Rasitualistinebs upro konkretulad sarkingze kodeksi da ra mnishnoloba aks sektorshi akhali maregulirebel utsqebis gachinas Eleni Gogberashvili mushaobs temas da meti detali chemugvirteba dgis ganmolobashi. Მევენახე ფერმერები ვაზის მოსავლის დაზღვას 70%-იანი თანადაფინანსებით შეძლებენ. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები განხორციელდა, როგორც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამუგიამ მთავრობის ხდომაზე და მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. გუშინ მნიშვნელოვანია კიდევ უფრო მეტად შეუწყოთ ხელი ფერმერების აქტიურად ჩართვას პროგრამაში. რატომ ზრდის მთავრობა ვენახების დაზღვაში სახელმწიფოს წილს, რა სტრატეგია აქვს მთავრობას? აგროდაზღვევის მიმართულებით ნატალია ხარატიშვილი, სოფლის განვითარების აგენტოს დირექტორის მოადგილე იქნება. Ჩვენი სტუმარი 15:30-დან. თბილისის აეროპორტში მგზავრთნაკადი გაიზარდა, თუმცა პანდემიამდელ მაჩვენებელს ისევ ჩამორჩება. ტავ-ჯორჯიას მონაცემებით, მარტში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 260.595 მგზავრს მოემსახურა, რაც 2019 წლის იმავე თვის მგზავრთნაკადის რაოდენობის 83%-ია, ხოლო 2022 წლის მარტის მონაცემებთან შედარებით 43%-იანი ზრდა. როგორც თბილისის და ბათუმის აეროპორტების ოპერატორ კომპანია ტავ-ჯორჯიაში განმარტავენ, ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 2023 წლის მარტში 30.126 მგზავრს მოემსახურა, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 16%-ით, ხოლო 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებთან შედარებით 38%-ით მეტია. შეეხება სამი თვის ჯამურ მონაცემებს თბილისის აეროპორტი 713.54 მგზავრს მოემსახურა, ბათუმის აეროპორტმა კი 67.77 მგზავრი გაატარა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში საქართველოში ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის შესახებ ფაქტების მოძიების მისიის ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართა ანგარიშის სტოკჰოლმის გარემოს დაცვის ინსტიტუტის მკვლევარების და მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული ექსპერტების მიერ მომზადდა პროექტის მიზანს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის პრაქტიკის ეფექტიანობის და ფუნქციონირების გაზრდით საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაში დახმარება წარმოადგენს. ჩვენს განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ექსპერტების ჯგუფმა შეიმუშავეს ნარჩენებისა და ქიმიონეთერების მართვის ინსტიტუციური მოდელი, რამდენიმე ვარიანტი, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ გაძლიერდეს ნარჩენების მართვის პოლიტიკა, ნარჩენების მართვის რეგულირება, ასევე მონიტორინგი მისი, აღსრულების ნაწილი და ასევე წარმოდგენილია ის ვარიანტები, თუ სად შეიძლება გადანაწილდეს მისი ფუნქციები, ან რა საბოლოოდ შეიძლება შეჯერებული მოდელი მივიღოთ. ამის შემდგომ უნდა მოხდეს თან ოპტიმიზაცია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველაფერი ეს უნდა ემსახურებდეს სერვისებს, რომელიც მოსახლეობის იქნება ხელმისაწვდომი. სტოკჰოლმის გარემოს დაცვის ინსტიტუტის მკვლევრების და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული ექსპერტების მიერ მომზადდა დოკუმენტი, სადაც ნათლად არის წარმოჩენილი საქართველოში ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის კუთხით არსებული საჭიროებები. აღნიშნულ პროცესში შვედეთი საქართველოს აქტიური მხარდამჭერია. ფიქრობ, მომზადებული დოკუმენტი დაეხმარება ქვეყანას ნარჩენების მართვის პოლიტიკის გაუმჯობესების პროცესში. 13:40-ზე გიბრუნდებით დღის მთავარ ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებით პირდაპირ ეთერში დროებით.